ჩოხატაურში მდებარე სამონასტრო კომპლექსებთან მისასვლელი გზები მალე რეაბილიტირებული იქნება. ერთ-ერთი ერკეთის დედათა მონასტერი გახლავთ, სადაც ბეტონის საფარი 10 დღეში მზად იქნება. Რამდენიმე თვიანი მუშაობა უკვე დასასრულს უახლოვდება. Რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინიციატივით კილომეტრისა და 300 მეტრის სიგრძის გზა მალე სრულიად რეაბილიტირებული იქნება. Აქ სამუშაოები შეუჩერებლად მიმდინარეობს. დაიგო მონასტერთან მისასვლელი გზა. Ako sasaplaustan debare moedani de monakoti erketis centramde. Gze betonis ikneba. Erketis centridan ჩოხატაურამდე ki asfaltis safari daigeba. Როგორც ადგილობრივი ხელისუფლება ამბობს, მომლოცველებისთვის აღნიშნული პროექტი მონასტერში მისვლას გააძლიერებს და კომფორტულს გახდის. Ძალიან მიხარია, რომ ესეთი გზა კეთდება და ყველა სოფლისთვის და ყველა მცხოვრებლისთვის ძალიან კარგი არის. Მე ჩემთვის სასიამოვნოა, როცა ჩამოვდივარ ჩემ შვილებთან ერთად და ასეთ გზაზე მივდივარ მანქანით ძალიან კარგად. Ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, ვინც ეს გააკეთა და ვინც ასე მოიქცა ჩვენს ეკლესიას, მთავარანგელოზის ეკლესია არის და მოხარული ვარ და ბედნიერი. დაპროექტება და სამუშაოები დაიწყო პარალელურ რეჟიმში, ესე იყო განგაგულება, რომ დროში მოგვესწრო. Ძალიან რთული ობიექტია, რთული მონაკვეთები იყო, ძალიან დიდი სამუშაო გაწია მშენებელმა და ფაქტიურად დაახლოებით ერთ კვირაში ათ დღეში ასე 20-ისთვის უნდა დამთავრდეს ეს პროექტი. Როგორც ჩოხატაურის საკრებულოს თავმჯდომარე ანტონ ხუნდაძე ამბობს, მსგავსი სახის სამუშაოები ნოდარ დუმბაძის სახლ-მუზეუმთან, მამათა მონასტერთან და უდაბნოს მონასტერთან მიმდინარეობს. Თუ ამინდები ხელშეუწყობს, რეაბილიტაცია დაახლოებით 10 დღეში დასრულდება.